სად მივდივარ? მალზე და ტყემალზე. ტყემალზე. უფრო სწორედ ტყემალზე და გზადაგზა მაყოლიც ვჭამთ. აჰა. აქ იყო ადრე სკოლა. აბა, და უცხოელებმა იყიდეს ეს ტერიტორია. აი აქ. რა არის ეს ადგილი სასაფლაოზე რომ მივიდეთ? ჩუმად იყავით რა, ცოტა ჩუმადე. ბერუცხოლები ცხოვრობს. კარვები აქვთ აგერი იქ. რაღაცა გაალამაზეს ცოტა. რაღაცა მინი ავტობუსები და რაღაცები მოკლედ. შებო არ გაიცე ძალიან. ფილე მოდი აქ. მოდი მოდი არა არა მოდი აქ. მოდი მოდი მომე ხელი. ნიეთ მომე. მე კიდე აუ ამა ხმები და გვიქნიეს. ხო, შეიძლება თორ დავქნი. დავქნი, მე ვერ დავინახე. სალომე, როგორ მოგდის ხვირიდან გოგო, რატო არ მოიწმინდე? ელა ნახოთ. დინახე მომხილა ადამიანის არა ამხელა. მაყვალია ბევრი, ვაი მე როგორ მიყვარს. როგორ მიყვარს? ბავშვებო ნელა, კარგი? შეიძლება ბალახზე დავწერო. თან რამხელა? როგორი ტკბილია? თეთა რამდენია და რა ტკბილია? თემოკა ხო წავიდა ხოლმე. დე დავწო შეიძლება უბრალოდ. დე არაფერი არა გაქვს, სალომე ცხვირი მოუწმინდოთ. ჰადე. ჰა? სალომე ცხვირიდან მოძი ზან. სალომე. ო. მოიმე ყოლას მოედო, ძიჭე ფარინჩინთან. არა, ეხლა ტიროდა გზაში. შემა. ვერ ვასწრებო, გაიქცნენო ისინიო და ტიროდა. ჰო. ხო ხო ნამდვილად აუ დედა რა ტკბილია? აჰადე მოყოლი აუ რა მხელებია და რა ტკბილებია? დაიკავე რა მოყოლი სწორზე სადმე? აუ დემეს წინა კაცი მეტყობა. ნელა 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 და ნახე ამათ უყურე. იჯეკით. თუ კიდე ხის ძირში აგერიგდე. აი ხის ძირში. მიდი თაბა თუ კიდე ვიპოვე მაყვალი მოგიტანთ. არა. და ეგ გაფინე და მაღაზე დაჯექი. და ფატა მაგარი გამოვათ ეგრე მზეზე თუ გადაგვიღო ეგრე. და რავი, აბა წამო, აბა ნახოთ კიდე მაყვალი. გადაგვიღებს. სურათებს? ხა. მოიცა. აქ უკვე ნაკლებათა, იმიტომ რომ ალბათ მზე არ იყურება. ეხლავე. ნუ, ნელოზე მაღალი კი ვარ, შენზე არ ვიცი მაგრამ. შენზე ბევრად მაღალია ანა. აი, ტყემალზე მოведით. სად არის მეორე? კაცო ერთად დადეკი და რაფერ მაგი. ბავშვებო, ნელა რა, სალო აი დაიკავე და გადამიღე, მოდი. მე მე თაფლივი ხარ. ჩვენი კიბე იყოს აქ. ოღონდ შევხედე ახლა.
აი სალო როგორი ტოტი მეუბნები. მილე მაშინ დამრბა ბრატ, მილე. არაფერი შემოგიძებს. აი ეს სულწეს მილენა. ა? სასწრაფო. ნახე, კიროჯება. ძალვაი ხეთკინ და მაყალი. მოდი. კაი, სანო გიყოფნა ხაცი. მე გიგებ. იქ მაგალითებიო. ეს საჩუდი. აი უყოდი. აი კამილა ნამეტანი კაი ვიდეოების გადაღება იცის. მელანოსთან ერთად იცის. მელანოსთან ერთად ისეთები გადაიღო რა. აუ დრესაც. მილენა, ხო დახშა მოხდა იმით რა იქნა. მე დახშა ქეშინ და მილე მოდი. მილე შეხედე მე. კამილას ნაირი არამაც არის ის. აბა. ვაი მე ქუცა თუ ხაუნვალია. ასეთი დროვიცადე ახამდე რამდენი გამომწერი მეყოლებოდა ნახე შენ. დე ამიღე. და უი და დაახლოებით და დავახედი ზოტოტი. აი მე დაბლი და შეგეჭობა. აი. აბა როგორ აიღოს? გაუშ ხელი გამოდი. ჩამოაგდი, შემოაგდი. გადაანდე, დაანდე. დე დავასტოპო. ხო, იყოფა. კაი. სახანელო. მოგივარდ. ძონჭიჭინებს. აი ცენოდ ბავშობა. წავედი მე დავეხმარო. მის მომიწვიდა ტოტი. აი ორიანი მომიწვიდა მარტო. არ ჩანს სამი მეტი არაფერი. კაი ახალი უნდა. შენ ისე ნახერამ ხელა მომიწვიდა. ყველაზე მეტი. ისედაც არ შევჭამ. ვინმეს მივცემ? ან მილენა სან კამილას ამდით ტოტს. ანა მე მომე მაშინ. რა? არა მექნება გზაში რომ ვიჭერ. და თომარ. მატრა, გამამალაზი. რა, აი ჩვენი ნაშრომი ვერ გადავიღე. აი ჩვენი დღევანდელი ნაშრომი თუ ვერ გადაიღე. კამილა, ალე, გამამალაზია. ყველა სხვადასხვანაირი როა. შიგარ ჩავარდი ყოველთვის. აყილი ოხილი. ორიკო. როგორ წაიღებს? ორიკო. ამას ჩავეხუტები. აი, რა ლამაზი. ხედია ჩვენ სოფელში როგორი ბუნება. როგორი თებია. მოვდი ვარდე. აი, დავკრიფეთ. ემალი და მივდივართ უკვე სახლში. ამ სილამაზეს კიდე გადავიღებ. მოკლედ, კაი იყო. ბევრი ვიცინეთ, ბევრი ვიმხიარულეთ, ბევრი მაყვალი ჭამეთ, ბევრი ტყემალი დავკრიფეთ. წამო, კამი, წამო. და მივდივართ, კამი, კაი იყო. კი, კარგად გავისეირნეთ, ხო? ძაან კარგად ვიმხიარულეთ. თან YouTube არხზეც დაგვილაიქეთ ჩვენი ვიდეო, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი, გვიყურეთ და კიდევ ბევრი ბევრი ძალიან სასიამოვნო და სახალისო ვიდეოებს ჩაგიგდებთ აუცილებლად. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. აი ასეთებს. გოცნა?
მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, ძალიან გვიყვარხართ. გვიყურეთ კიდევ და კიდევ. მე ესე კლები. წინ იყური დედიკო და ესე გადაადგინა ბიჭი, მიდი. ჩვენ გავიქეცით სახში. პაკა. ერთი წამი ესეც უნდა გადავიღო. ეს სინამაზე. დარბის. უაი, მე პატარა ცხენუკა. დარბის. დედა რა საყვარელია. დედა დიდი ცხენი ნახე. ო, დავინახე. პატარაც როგორი საყვარელია, როგორ დარბის. სასაძილოდ. ძალიან. წამოდი, ხა. გავიქცეთ. თავისი დიდი. ძალიან. შორს წავიდნენ უკვე ჩვენები. თავისი დიდი არის დედა ან мама. დიდი არის დედა. და მამა არ ყავთ. მამა არ ყავთ. არ ვიცი, ალბათ ყავთ სადმე სახში.